დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვძლობთ ერთმანეთს და მხარდაჭერას ვძლობთ. ერთად ყოფნას ვძლობთ ამ დღეებში. არჩევნებამდე სულ რამოდენიმე დღე დარჩა. ეს იყო ძალიან გრძელი საარჩევნო მარათონი. ოქტომბრის დასაწყისიდან, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა პირველი განცხადება გააკეთა, მას შემდეგ ველით იმ დღეს, სადამდე დაგვრჩა 2-3 დღე. პირველ ოქტომბერს. ძალიან მძიმე იყო ამ დისტანციის გავლა, ძალიან დიდი სირთულეები შექმნა. მაგრამ მოვედით ამ დღემდე იმ წმენით, რომ ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ ამ არჩევნებზე. უნდა გავიმარჯვოთ აუცილებლად. საქართველოს. იგა გამოწიე რა ის ბავში. როდესაც ბატონმა ბიძინამ გამოაცხადა, რომ კოალიციას, მის პარტიას ქართული ოცნება დაერქმეოდა, იყო კითხვები, კიდე რა არის ეს ქართული ოცნებაო? მეგონი აი ეს არის ქართული ოცნება, გახარებული სახეები, მომღიმარი სახეები, იმედით სავსე თვალები. აი ესეთი პატარები, რომლებიც დიდები გაიზრდებიან და იცხოვრებენ მშვიდობიან ქვეყანაში. ისეო ქვეყანაში. და აღარასოდეს მოხდება ის, რომ ტელევიზორში ნახონ ის, რასაც დღეს ნახულობენ. და რა, რისი მოწმენიც ესენი არიან ჩვენთან ერთად. პირველ ოქტომბერს ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ. პირველი ოქტომბერი უნდა იყოს ყველას გამარჯვების დღე. მათიც, ვინც დღეს ცოტა სხვაგვარად ფიქრობს. იმიტომ რომ პირველ ოქტომბერს გვინდა, რომ მართლა ნორმალური სახელმწიფო დაიწყოთ, სახელმწიფოებრივი ცხოვრება, მეგობრებო. და ნორმალურია ქვეყანა, სადაც ყველა უსაფრთხოდაა, ყველა გაჭირვებულს აქვს საშუალება მიიღოს დახმარება. ყველას, ვისაც შრომა უნდა, აქ საშუალება იყოს დასაქმებული და თავისი შრომით არჩინოს თავისი ოჯახი. არავის არ გვინდა არავისი მოწყალება. თვითონ შეგვიძლია ჩვენი თავის რჩენა. უბრალოდ ამის საშუალება უნდა მოგცეს სახელმწიფო. სამართლის ბროშურები დაგირიგდათ ალბათ ჩვენი ქართული ოცნების. იქ ნახავდით ჩვენს გეგმებს. და ამ თვეების განმავლობაში ბევრს საუბრობ იმაზე, თუ რას გავაკეთებ, რას გპირდები, რა არის ჩვენი შეთანხმება თქვენთან. პირველ რიგში გპირდებით იმას, რომ ჩვენ ვიქნებით თქვენი წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტში. მე თბილისის მაჟორიტარული პულით ახალი პარლამენტის შენობების შენება, ახალი სამინისტროების აშენება, ახალი მანქანების შეძენა მინისტრების. სააკაშვილმა პირველი უცხოეთში მგზავრობა სამგზავრო თვითმფრინავით გააკეთა. გახსოვთ? ჩემს ხალხს.
Thank you.